კოლეგებო, მეგობრებო, ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება, უვიზო მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან, კანდიდატის სტატუსი, თანამედროვე ნატო სტანდარტებთან შესაბამისი ჯარი, ჩვენს მიერ მოგებული ისტორიული საქმეები რუსეთის წინააღმდეგ ევროსასამართლოსა და ჰააგაში. ეს მხოლოდ ნაწილია ევროინტეგრაციის გზაზე მიღწეული იმ პროგრესის, რომელიც სწორედ ჩვენს ხელისუფლებას უკავშირდება. ჩვენ ჩავწერეთ საქართველოს კონსტიტუციაში 78 მუხლი, რომელიც კიდევ უფრო განამტკიცებს ჩვენი ხალხის ისტორიულ, ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანს. ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერა, რომ არა საჯარო სამსახურის და საჯარო მოხელეების დიდი შრომა და მონდომება. ამიტომ მინა დღეს ყველაზე მეტად სწორედ თქვენ გითხრათ მადლობა, არავის აქვს უფლება რუსეთისკენ გადადგმული ნაბიჯები დაგაბრალოთ. ამას არ მივიღებთ და ამას არც დავუშვებთ. უკვე ყველასთვის ცხადია, რომ დემოკრატიული სისტემები, არჩევნები მთელ მსოფლიოში სულ უფრო მეტად ხდება გარეჩარევის სამიზნე. ბოლო კვლევებით ევროკავშირის 10 მოქალაქიდან 8 თვლის, რომ უცხოური ზეგავლენა მისი ქვეყნის პრობლემას წარმოადგენს. ევროკავშირი სპეციალური დირექტივით მოუწოდებს წევრ ქვეყნებს შეიმუშაონ კანონმდებლობა გამჭვირვალობის შესახებ, შექმნან გამჭვირვალობის რეესტრები. ამ სფეროში კანონმდებლობა უკვე აქვს ევროკავშირის 15 ქვეყანას, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, ისრაელსა და ავსტრალიას. კანონზე მუშაობს კანადაც. გარეჩარევის საფრთხეები ერთიორად მაღალია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა რთულ გეოპოლიტიკაში და მნიშვნელოვანი ინტერესების გზაჯვარედინზე მდებარეობს. ჩვენს ქვეყანას ესაჭიროება დაცვის ისეთივე მექანიზმები, როგორც სხვა განვითარებულ დემოკრატიებს. მოქალაქეებს, საზოგადოებას უნდა ჰქონდეს სრული ინფორმაცია, თუ ვინ მონაწილეობს მისი ქვეყნის საჯარო პოლიტიკაში, ვინ მონაწილეობს იმ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში და ვინ ახდენს გავლენას იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც თითოეულს და მთელ საზოგადოებას ეხება. ვინ არიან ეს აქტორები და ვისგან ფინანსდებიან ისინი? დემოკრატიის დაცვა გარეჩარევისგან უნდა იყოს ზეპარტიული ამოცანა და წესით მას ყველა პოლიტიკური ჯგუფის მხარდაჭერა უნდა ჰქონდეს. სამწუხაროდ ყოფილ სახელისუფლებო პარტიას და მის ლობისტებს, რომელიც ჯერ კიდევ წარმოადგენს ოპოზიციური სპექტრის დიდ ნაწილს ჩვენს ქვეყანაში, დღემდე ვერ წარმოუდგენია, მეგობრებო, ხელისუფლებაში ყოფნის გარეშე თანაცხოვრება ჩვენს თანამოქალაქეებთან. ძალაუფლების პირობებში კი როგორ იქცევიან საქართველოს, ეს ერთხელ უკვე ნახა, ეს არასდროს განმეორდება. კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას დემოკრატიულ არჩევნებში შედეგის მიღების იმედი არ აქვს. სწორედ ამიტომ ცდილობს ხელისუფლებაში დაბრუნებას არჩევნების გვერდის ავლით, დესტაბილიზაციით და პოლიტიკური სისტემისთვის ძირის გამოთხრით. ეს არ გაგივათ. მინდა მიმართო ახალთაობას ახლა. ძვირფასო ახალგაზრდებო, იცოდეთ, სანამ თქვენ ქუჩაში აქციებზე დგახართ, პოლიტიკური შურისძიებით შეპყრობილი რადიკალური ანტისახელმწიფოებრივი და ანტიევროპული ოპოზიცია ცდილობს და ელოდება მოვლენების ძალადობრივი სცენარით განვითარებას. ეს არის მათი ბოლო შანსი ოღონდ თქვენს ხარჯზე, მაგრამ ჩვენი ქვეყნის წინსვლას ვერავინ და ვერაფერი შეაჩერებს. ჩვენ მზად ვართ განვაგრძოთ კომუნიკაცია და თანამშრომლობა სტრატეგიულ პარტნიორებთან. მადლიერი ვართ მათი, ვინც ამ წლების განმავლობაში პატივისცემის, თანასწორობის და ორმხრივი ინტერესების სამართლიანი გათვალისწინება. ჩვენც გვერდით ვედექით, როგორც ერთგული და თანასწორი მეგობრები. ქართული ოცნება თქვენთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ აღსრულდეს ქართველი ხალხის ნება და ისტორიული არჩევანი. დავიცავთ მშვიდობას, კიდევ უფრო მეტად გავზრდით ეკონომიკას და ბოლომდე მივიყვანთ რეფორმებს, რომელიც დავიწყეთ. 2030 წლისთვის საქართველო მზად იქნება ევროკავშირის წევრობისთვის. მადლობა. ფინათი ბოკუჩავა,
ანაწილი? ანა ნაცვლში.